და კიდევ აი უინთემ ბათუმიზე კიდევ ბევრს მოგიყვებით. მანამდე კი მცირე შესწავლისთვის ELT გრუპი აჭარის დეველოპერულ ბაზარზე 2017 წლიდან არის, რამდენადაც მახსოვს, წარმოდგენილი და ოპერირებს. ამ დრომდე ახალ ბულვარში მათ 10-მდე საცხოვრებელი კორპუსი და ინფრასტრუქტურით არიან წარმოდგენილნი. გაცხადებული გეგმის თანახმად უახლოეს 2-3 წელიწადში კომპანია პორტფელში 5000-მდე აპარტამენტს, 250-მდე სასტუმრო ოთახს და სივრცეს მიითვლის. მოკლედ, ვიდრე გეგმებს და მიმდინარე სიახლეებს სრულად შევაჯამებთ, რა თქმა უნდა, Withem International Opening Award-ის ჯილდოს მილოცვით დავიწყებ საუბარს და სტუდიაში ველი კომპანიის კომერციულ დირექტორს, ბატონი ვალერი გურგენიძე გვიერთება ჩვენ ეხლა სტუდიაში, რომელიც იქნება წარმოდგენილი აქ და მოგვიყვება ამერიკის შეერთებულ შტატებში, კონკრეტულად ლას ვეგასში მიღებულ ჯილდოსთან დაკავშირებით. ბატონ ვალერი, მომილოცავთ კიდევ ერთხელ. გაუმარჯოს. არაჩვეულებრივი ამბავია. თქვენი ადგილი აქ არის, ბატონ ვალერი. დაბრძანდე გენაცვალე. გილოცავთ კიდევ ერთხელ. მადლობთ. დიდი ამბავია და ეს არ არის თემა, როცა უინდჰემი ასე ვთქვათ ხელგაშლილია. ნამდვილად. ჯილდოების დარიგების კუთხით თითოეულ თავის ნაბიჯს, მით უმეტეს ესეთ საჯაროს თვალყურს ადევნებენ. მინდა დავიწყოთ ლაპარაკი მაინც, რას ეძღვნებოდა კონფერენცია, როგორ მიყვა ამას შემდგომ უკვე ეს საერთაშორისო აღიარების თემა და მერე უკვე მის მნიშვნელობაზე გადავიდეთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ მუდმივად მხარს უჭერთ ბიზნესს, კერძო კომპანიებს და ჩვენ სფეროს განსაკუთრებით ამისთვის ნამდვილად დამსახურებული მადლობა. რაც შეეხება კონფერენციას, ეს იყო შემაჯამებელი კონფერენცია. ბოლო წლების განმავლობაში კოვიდის პერიოდში შეჩერდა ამ დონის ღონისძიებები, თუმცა 2025 წელს უინდჰემმა გადაწყვიტა, რომ შემაჯამებელი ღონისძიება გაეკეთებინა, დაახლოებით 1500-მდე პარტნიორი ყავდათ მიწვეული. ეს პარტნიორი ნიშნავს სასტუმროს მესაკუთრეებს რეალურად და პლუს ყველა ინსაიდერი, რომელიც მათ ჩათვალეს საჭიროდ, რომ იქ უკვე ყოფილიყო დაახლოებით 5000 ადამიანამდე შეგროვდა ღონისძიებაზე. ნამდვილად სასიამოვნოა, როცა შენ შრომას, რაღაც გაწეულ ძალისხმევას აფასებენ, ეს ყოველთვის სასიამოვნოა, თუმცა ნამდვილად იმ მომენტში მოულოდნელი იყო, ეხლაც აჟიტირებული ვარ. რეალურად იმ კონკურენციაში გამარჯვება, როცა ბევრი ქვეყანა და უინდემი იცით თქვენ, რომ 9000-ზე მეტ სასტუმროს მართავს მსოფლიო მასშტაბით, დაახლოებით 100-მდე ქვეყანაში. ჩვენი შერჩევა და გამორჩევა ნამდვილად განსაკუთრებული იყო მთელი რეგიონისთვის და არა მარტო საქართველოსთვის. ძალიან ბევრს საზოგადოებაში და გასაგებიც არის ვალერი, რატომაც არ ესმით რა მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ბრენდების ბაზარზე ყოფნას. თქვენი მხრიდან, როგორც პროფესიონალისგან და ჯგუფისგან, რომელიც ამ თემაში ინვესტირებს, ჯერ კიდევ 2017-დან მოყოლებული, ხო ასეა? იქნებ კიდევ ერთხელ ავხსნათ, რას ნიშნავს, როცა ბაზარზე არის უინდჰემის სხვები? ნამდვილად სამწუხაროა, როცა ადამიანებს შეიძლება ამას ბოლომდე გააზრებული არ ქონდეს, ვერ ანიჭებენ. ჩვენი კომპანიის მისიაში გვაქვს ასახული, რომ რეალურად ყველა ჩვენი კომპლექსი პრაქტიკულად არის კოლაბორაცია ევროპულ ბრენდებთან. პირველ რიგში ჩვენთვის ეს არის გამოცდილების და ექსპერტიზის შემოტანა საქართველოში. რაც არ უნდა ყოჩაღები ვიყოთ, იმ ადამიანებს აქვთ გაცილებით დიდი გამოცდილება და ექსპერტიზა ამ სფეროში და ამიტომ ჩვენთვის ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. მაღალი ტემპით ვითარდება, ანუ ტურიზმი და რეალურად ქვეყნის აქცენტიც მიდის ტურიზმის მიმართულებით, ამიტომ ამას დიდი დატვირთვა შეიძლება ბევრ რაღაცას არ ქონდეს. რაც შეეხება ბრენდის ზომას, აქ კიდე დიდი ფაქტორია. ცალკე თემა არის. რა თქმა უნდა, ცალკე თემაა, იმიტომ რომ ბრენდები არსებობენ ყველა რეგიონში, ფრანშიზები არსებობენ ყველა რეგიონში, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ჩვენ წლები ვიმუშავეთ უინდჰემთანაც და იცით რომ ჩვენი მეორე ექსკლუზიური პარტნიორი, ყველაზე მსხვილი ესპანური ჯგუფიც, დაახლოებით 2 წელი რა ურთულესი მოლაპარაკებების შედეგად ძალიან რთულია ადამიანებს დააჯერო პირველი შესვლა, entry ეგრეთ წოდებული. შემდეგ გაფართოება უკვე მუშაობის პროცესია და შენს პერფორმანსზეა დამოკიდებული. ბატონ ვალერი, კიდევ ერთხელ რა ნაწილი ავხსნათ, იცით? რას ცვლის ამ ბრენდების არსებობა? ქალაქისთვის, ქვეყნისთვის, ინფრასტრუქტურისთვის, ანუ როგორ იცვლება ეს ყველაფერი დინამიკაში და მოდი ELT-ს მაგალითზე. კი ბატონო. ვთქვათ პირდაპირ, რა ჯაჭვური რეაქცია გამოიწვია იმან, რომ ესპანურ ჯგუფთან, უინდჰემთან თქვენ ესეთ შეთანხმებებს მიაღწიეთ? დიდი მადლობა. ეს ალბათ ყველაზე კრიტიკული შეკითხვაა და რეალურად ამოხსნა. ჩვენი კომპანიის და ჩვენი ჯგუფის წარმატების ისტორიის ზოგადად, რომელიც ბოლო ხუთ წელიწადში ნუ ხელშესახები შედეგები ვართ ბაზარზე უკვე წარმოდგენილი. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაინც ჩემ პირად მოსაზრებას გეტყვით. დიახ. ეგ არის ცნობადობის ნაწილი. რეალურად ჩვენ ჯერჯერობით ვერ ვართ იმ სათანადო სიმაღლეზე, რომ საერთაშორისო მოგზაურმა, ტურისტმა თავის პირველ არჩევანში დააყენოს საქართველო და რეგიონი. ეს ბრენდები ხელს და ბევრი ფაქტორია ამის, ხო? ეს ბრენდები ნამდვილად ხელს უწყობენ ჩვენს ცნობადობას. ამერიკაში ვიზიტისასაც წარმოგიდგენიათ ალბათ ეხლა თქვენც ყველა შემთხვევია იგივე. ადამიანებმა დაგვაჯილდოვეს, გამოგვარჩიეს 100-ზე მეტი რეალურად ნომინანტი შორის, კი. გამოგვარჩიეს, ფანტასტიკური შეგრძნება იყო, ხელმძღვანელობა, აღმასრულებელი დირექტორი პერსონალურად მოგვესალმა და ამ დროს ქვევით ჩამოსულს მაინც გიწევდა ახსნა თუ რომელი ჯორჯინიდან, საიდან, როგორ, რანაირად და აქ არ არის საუბარი, რომ მხოლოდ ამერიკელი პარტნიორები იყვნენ. იქ იყვნენ მთელი მსოფლიოდან პარტნიორები. ამიტომ ვამბობ, რომ ამას კრიტიკული მნიშვნელობა აქვს რეალურად და მეორეს მხრივ, რაც ვახსენე უკვე, ჩემთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არის ეგრეთ წოდებული customer journey. ჩვენ დღეს ვსწავლობთ მომსახურების სფეროს. დღეს ვსწავლობთ, იმიტომ რომ შეიძლება რომ ინვესტიცია ჩადო, როგორც კერძო ბიზნესმა, ისე სახელმწიფო. შემოიყვანო ერთჯერადად ტურისტი, რომელიც მეორედ არ ჩამოვა. ზუსტად ეს customer journey მოდის ექსპერტიზიდან, რომელიც გააჩნია ამ ბრენდებს და ჩვენ ესე ძალიან გულმოდგინედ ვსწავლობთ ამას რეალურად, რომ შესაბამისი სერვისი მივაწოდოთ. ბატონო ολეგ, თვითონ კონკრეტულად ამ ლას-ვეგასის თემიდანაც მარტო არ გეკითხებით ამას, მაგრამ იმ დაკვირვებებიდან, რასაც თქვენ პირადად უყურებთ და მთელი გუნდი, არ ვიცი, ელგუჯა იქნება, ბატონი ელგუჯა თურმანიძე იქნება, სხვები, საერთაშორისო ბრენდების ინტერესს როგორ აფასებთ საქართველოს მიმართ? ინტერესი ზოგადად ბიზნეს გაფართოებას ყოველთვის აქვს. უბრალოდ კონკრეტულად კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, აი განსხვავება ამაში, ჩვენთან არიან ბრენდები, რომლებიც უკვე წარმოდგენილია რაღაც ისტორიულად, მათთან მოლაპარაკებები გაცილებით მარტივია. ბატონი ელგუჯა ჩვენი დამფუძნებლის, ბატონი მამუკა ჩვენი გენერალური დირექტორის პოზიციაც და პრინციპში, იმიტომ ავხსენე მისიაც კომპანიის არის ეს, რომ ჩვენ შევძლოთ მაქსიმალურად ახალი. რატო ვიძახი ახალს? იმიტომ რომ იმ ახალს ახალი კონტინგენტი მოყვება, იმ ახალს ახალი მიბმული თავისი ლოიალური კლიენტები ყავს. ანუ ეგ არის ჯაჭვური რეაქცია, რაც საბოლოო ჯამში. აბსოლუტურად, აბსოლუტურად. ვინც თემზა ლაკინთას ბრენდის, რომლის აპგრეიდი მიდის მსოფლიო მასშტაბით და პრომოცია, მას აქვს უნიკალური ლოიალობის სისტემა, რომელიც მე დარწმუნებული ვარ ძალიან წარმატებული იქნება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რატო გადაწყდა ზოგადად ლაქინთა, ესეც სტრატეგიის ნაწილია, იმიტომ იცით ბათუმის მოცემულობა დღესდღეობით არის ძირითადად ხუთვარსკვლავიანი სასტუმროები წარმოდგენილი და პლუს აპარტამენტები, რომელიც ეგრეთ წოდებულ სამვარსკვლავიან კატეგორიაში გადის. აპარტამენტის მიწოდება შედარებით ჭარბია და რეალურად დეფიციტი იყო, როცა ამის კვლევა მიდიოდა ჩვენი კომპანიის სასტუმრო ოთახების. ოთხვარსკვლავიან სასტუმროსი. კონკრეტული სეგმენტის. ანუ კონკრეტული მოთხოვნა დადგა, ჩვენ დავინახეთ, შევაფასეთ. რეალურად შენი არჩევანია ხო თუ ადამიანს ბრენდს დაითანხმებ შემოსვლაზე, ეხ სამვარსკვლავიან შემოხვალ თუ ხუთიანით, ეგ უკვე ტექნიკის საკითხია. უბრალოდ სტრატეგიული გადაწყვეტილება იყო, რომ ეს უნდა ყოფილიყო ოთხვარსკვლავიანი ბრენდი თავის საფასო და მომსახურების პოლიტიკით. ბაზრის მოთხოვნიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა. კარგი, და ის რაც დავაანონსე, ამით მინდა შევაჯამოთ, ბატონ ალერი, თავად კომპანიის პორტფელზე. ამ წუთში სამი გეოგრაფია არის დადასტურებული საქართველოს მასშტაბით. საუბარია აჭარის მიმართულება, კონკრეტულად ამ შემთხვევაში ბათუმი, თბილისი და კახეთი. დიახ. რა პროექტებთან გვაქვს საქმე? აი ეს რო აღვწეროთ თუ შეიძლება. ჩვენ დავიწყეთ ორი მიმდინარე პროექტი, ერთს ეხა დაახლოებით ორი თვის შიგნით ასევე გავაცხადებთ ბათუმში, ესეც იქნება ოთხვარსკვლავიანი სასტუმროს კატეგორია უკვე ესპანურ ჯგუფთან, ბარჩელო ჯგუფთან. ეს არის Occidentalis ბრენდი, რომელიც ასევე პირველად შემოდის ეს დადასტურდა ბატონო ვალერი უკვე? დიახ. ჩვენ შეგვიძლია უკვე ამის გაცხადება და ორი თვის პერიოდში დაახლოებით პროექტის პრეზენტაციასაც წარვადგენთ. რაც შეეხება თბილისს, თქვენ იცით ჩვენი ესპანური კვარტალი. კი ბატონო. აი რა გავლენა აქვს, იკითხეთ თქვენ და გავლენა ზუსტად ეს არის, რომ რეალურად გაექცე კონკურენციას, კარგი გაგებით და ჩვენ ეს შევძელით, ჩვენი პროექტი ამ წუთას არის პირველ სართულზე და რეალურად ბინების 100% დახურული გვაქვს. ეს ზუსტად გამოიწვია ბარჩელოს არსებობამ, მისი მართვის სტანდარტმა და მისმა რეპუტაციამ. დღესდღეობით ჩვენი residential ბლოკი ანუ დახურულია, ეხა მიდის რეალიზაცია უკვე სასტუმროს ნომრების, როგორც ბიზნესის, ეგ კიდე სხვა პროდუქტია, რომელიც ასევე ტარგეტირებულად ევროპელ, დასავლეთ ევროპელ ინვესტორებზე იყიდება. აი ეგეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, უცხოური ბრენდის გავლენას. რა მოიტანა, რა თქმა უნდა, რა მოიტანა და რა გავლენა იქონია. რაც შეეხება ჩვენს მეორე პროექტს თბილისში, რომელიც დაახლოებით სექტემბერ-ოქტომბერში გაიხსნება, ჩვენ იცით, რომ ჩვენ ინდივიდუალ კორპუსებს არ ვაშენებთ. ჩვენი ფილოსოფია არის განნაშენიანება, ეგრეთ წოდებული დეველოპმენტი. ჩვენ შევიძინეთ მსხვილი ტერიტორია ამერიკის საელჩოს მიმდებარედ და ისევ ეგრეთ წოდებულ მინი ქალაქს, თავისი სასტუმრო, საცხოვრებელი, გასართობი, დასასვენებელი ინფრასტრუქტურით, სრული ინფრასტრუქტურით წარვადგენთ წლის ბოლომდე სექტემბერ-ოქტომბერში. რაც შეეხება კახეთის პროექტს, ეს აბსოლუტურად უნიკალურია, ჩათვალეთ რომ ნოუ-ჰაუა საქართველოსთვის. ამ წუთას გვაქვს მოლაპარაკებები ყველაზე ლაქშერი ბრენდთან, რომელიც შეიძლება ჩვენთან ერთად კოლაბორაციაში იყოს კახეთში, თუმცა კახეთის პროექტზე არ მინდა რომ დღეს ეხა ბევრი რაღაც ღრმა დეტალებში ჩავიდე. მუშავდება უნიკალური კონცეფცია, თუმცა იქაც ამის დაანონსება შეიძლება, რომ იქნება სასტუმრო გარემო, იქნება ეგრეთ წოდებული residential შესაძლებლობა, ხო? რა თქმა უნდა, ტერიტორია სპეციალურად გამოყოფილი და იქნება ასევე როგორც საერთო მოხმარებლის, ისე დახურული ზონები. დახურული ზონები. დიახ. კარგი, ამ პროექტებზე დაველოდებით თქვენ შემდგომ სტუმრობებს. ჩვენ ასევე აქტიურად მუშაობთ საზღვარგარეთის პროექტებზე და დიდი იმედი მაქვს, რომ წლის ბოლომდე გარე ერთ პროექტს დაანონსებთ. გარე ორ პროექტს მინიმუმ დავაანონსებთ საქართველოს ფარგლებს გარეთ ორივე ევროკავშირის ქვეყანაში. ELT ჯგუფის სახელით. ELT ჯგუფის სახელით, დიახ. მე წარმატებებს გისურვებთ თქვენ. დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. მადლობა მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა უთხრა კომპანია ELT Group სტუმრობისთვის მე მათ წარმატებებს ვუსურვებ და ახალ პროექტებს, ლამაზ ნაგებობებს, რომელიც დაამშვენებს ჩვენ საქართველოს.